Orşabat stilik İsrail'li samkador tüt prinavib mamorigi sahayro yerişi meydanes kalk gazis mimartulebit. İsrail'li stavdatçı saministrom am yerişten da kavşirabit komentari gaagetam. İsrail'li stavdatçı zalebis moi yerişe tüt prinavib ma yerişi meydanes gazis sektorşim debare terörist ulidaç kupebibiz zinamdek. Upro adre İsrail'li premier ministr ma Benjamin Netanyahu kanatsxada rom sahayro yerişebi sheqota jer arganikhileba. Chveni brzola terroristuli organizatsiis zinaamde grzeldeba. Hamas tsvirat daujdeba İsrail'is mimat agressiuli khmedebebi. Gasuli dğis ganmaobashi İsrail'is tavdatsvis zalebma yerişi miitanes 1500-ze met terroristul obyektze. Qviras aghmosavlet Yerusalimis Sheikh Jarrah Zubanshi qvav dazabuloba iqo. Amobdinan palestineli ojakhebis gamosakhlebas getmavden. Soret ეს შემთხვევა აღმოჩნდა სიტუაციის დაძაბვის თავდაპირველი მიზეზი, თუმცა მდგომარეობა ისრაელის სხვა ქალაქებში, ღაზის სექტორსა და დასავლეთ სანაპიროზეც გამწვავდა. გასული კვირა დღე ყველაზე სისხლიანი იყო. ისრაელის საჰაერო თავდასხმების შედეგად დაზიანდა ღაზის მჭიდროდ დასახლებული ერთ-ერთი ქუჩა, რასაც შედეგად სამი შენობის ჩამონგრევა და ათეულობით მსხვერპლი მოჰყვა. ჰამასმაც თავის მხრივ დიდი რაოდენობით რაკეტა გაუშვა სამხრეთ ისრაელის ქალაქების მიმართულებით. ის გამოც ადგილობრივებმა საცხოვრებელი სახლები დატოვეს. ცეცხლის შეწყვეტის მისაღწევად საერთაშორისო მცდელობები კვლავ გრძელდება. შედგა გაეროს უშიშროების საბჭოც, სადაც 15 წევრი ქვეყნის წარმომადგენლის საგანგებო შეხვედრა ვირტუალურ ფორმატში გაიმართა. კიდევ რამდენი პალესტინელი მშვიდობიანი მოქალაქე უნდა დაიღუპოს, რომ დაგმოთ ისრაელის ეს ქმედები. ჩვენ ვიცით, რომ სულ რამდენიმე ებრაელი დაიღუპა, მაგრამ რამდენი პალესტინელი იცით? 200 პალესტინელი დაიღუპა უკვე. პალესტინის საგარეო საქმეთა მინისტრმა სთხოვა უშიშროების საბჭოს შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით შესაბამისი ზომები მიიღოს. მიუხედავად იმისა, რომ გაეროს უშიშროების საბჭოს წევრები შეთანხმდნენ მშვიდობის მიღწევის აუცილებლობაზე, მათ მაინც ვერ მოახერხა შეთანხმება ერთიან საჯარო განცხადებასთან დაკავშირებით. ისრაელის მოკავშირე ამერიკის შეერთებული შტატები კვლავ იმ პოზიციაზე დგას, რომ მსგავსი სახის განცხადების გაკეთება დიპლომატიურ პროცესში სასარგებლო არ იქნება.